მოგესალმებით, ჩემო პატარებო. დღეს ჩვენ გავიცნობთ მარტივ სახატავ პროგრამას Microsoft Paint-ს. ამ ვიდეო გაკვეთილის ნახვის შემდეგ, თქვენ გეცოდინებათ, რა არის Microsoft Paint-ი? გაიცნობთ Microsoft Paint-ის ინტერფეისს, ფანჯრის ელემენტებს, შექმნით ნახატს და ისწავლით შენახვას. რა არის Microsoft Paint-ი? Microsoft Paint-ი არის ოპერაციული სისტემა Windows-ში ჩაშენებული პროგრამა, რომელშიც შესაძლებელია უბრალო ან რთული ნახატების შექმნა. ეს ნახატები შესაძლებელია იყოს შავთეთრი ან ფერადი. შესაძლებელია ამობეჭდოთ თქვენი ნახატი ან დასვათ იგი თქვენს დესკტოპზე, სამუშაო მაგიდაზე ან ჩააკოპიროთ სხვა დოკუმენტებში. Paint-ში შესაძლებელია მუშაობა ამ გაფართოების მქონე ფაილებთან. მოდით დავიწყოთ თავიდან. როგორ შევიდეთ Paint-ში? Paint-ში შესვლა შესაძლებელია თუ დესკტოპზე გადმოწერილი გაქვთ Paint-ის აპლიკაცია, ასევე შესაძლებელია Start menu-დან მოძებნოთ პროგრამებში Paint-ი, რომელიც ასე გამოიყურება, ან ძებნის ღილაკში ჩაწეროთ Paint და ამოაგდებს ამ პროგრამას და ერთხელ დაწკაპებით გავხსნათ. გავიცნოთ ფანჯრის ელემენტები. პირველი, სამუშაო ფურცელი. სამუშაო ფურცლის რეგულირება ჩვენ შეგვიძლია თუ მაუსის მარცხენა ღილაკს დავაკლიკებთ, მივიტანთ. აი ამ კიდესთან ორმაგი ისრის ფორმას მიიღებს, ჩავეჭიდებით მაუსის მარცხენა ღილაკს და ფურცლის ზომას გავზრდით ან დავაპატარავებთ. ასევე ფურცლის ზომის რეგულირება შეგვიძლია ქვედა მარჯვენა კუთხეში მოთავსებული აი ამ ლურჯი ისრით შეგვიძლია შევამციროთ ან დავაპატარაოთ. ასევე შეგვიძლია ლენტის ზოლში ვიუბრძანებიდან ზომის გაზრდით, აი ასეთი პიქტოგრამებით შეგვიძლია ფურცლის ზომები ვცვალოთ. ფურცელი შეგვიძლია იყოს დაშტრიხული და აქვე შეგვიძლია ჩავრთოთ სახაზავი, მაგრამ ეხლა ეს არ გჭირდება და მოდი გამორთოთ ორივე. გადავიდეთ ხომბრძანებაში. მაშასადამე აქვე გვხვდება ასევე ლენტის ზოლი. ლენტაში მოთავსებულია სამი ძირითადი ბრძანება. პირველი, ფაილი. ფაილში გვხვდება დოკუმენტზე სამუშაო ბრძანებები, საიდანაც ჩვენ შენახვას ვისწავლით დღეს. აქვე შეგვიძლია, აქედან შეგვიძლია ახალი ფურცელიც ავიღოთ, გავხსნათ და ამობეჭდოთ დოკუმენტი, გამოვიდეთ პროგრამიდან და ასე შემდეგ. რა გვხვდება ინსტრუმენტების დაფაზე? ჰომიდან ამ ინსტრუმენტების დაფაზე რა გვხვდება? აქ არის სახატავი პროგრამის პროგრამაზე სამუშაო ინსტრუმენტები. ძირითადად ხატვის იარაღები გვხვდება, ხო, სახატავ პროგრამაში? მაგალითად, ფანქარი, პენსილი, საღებავების დაფა. აქედან შეგვიძლია ასევე ტექსტი ჩავწეროთ. მაგალითად, თუ ამას დავაწკაპეთ, ჩვენ ტექსტის დაწერა შეგვეძლება, საშლელი გვხვდება. ასევე გვხვდება ფანქრები, უკაცრავად ფუნჯები, ბრუშერ ფუნჯები, სხვადასხვა ტიპის ფუნჯები. აქვე არის ზომები, ზომის რეგულირება, ფანქრის ზომები შემიძლია მე გავზარდო ან დავაპატარაო. ფერთა პალიტრა და დამატებითი ფერები, 3D Paint-ი. აქვე გვხვდება ფიგურული მონიშნები. მოდი შევქნათ მარტივი ნახატი. მაგალითად, ავიღოთ ფუნჯი, თუნდაც ეს პირველივე ფუნჯი. შემდეგ ავიღოთ მწვანე ფერი, ჩავასხათ მასში და მოდით შევღებოთ, აი აქედან გავაკეთოთ მინდორი, მინდა გავაკეთოთ და ავიღოთ მინდურისთვის აი ესეთი ველი და ჩავასხათ საღება. აი ეს ავიღოთ საღებავების დაფა, მწვანე ფერიც ავიღოთ და ჩავასხათ. შეიღება მინდორი, ხო? ასევე შემიძლია მე შევღებო ცა. იგივენაირად გამოვყო და შევღებო, მაგრამ მე მინდა ეხლა ტექსტის ჩაწერა ვნახოთ, ხო? დავაჭიროთ ასოს და ნახეთ თუ გადმოვიტანთ და გავუსვავთ ფურცელზე, შემიძლია მასში ტექსტი ჩავწერო. მაგალითად, გაზაფხული ან ზაფხული ჩავწეროთ. ქართულზე გადავიყვანოთ კლავიატურა, Alt Shift-ით შეგვიძლია სწრაფად გადაყვანა და ჩავწეროთ ზაფხული. ზაფხული. ეს ზაფხული მე შემიძლია, თუ ფერი არ მომწონს მწვანე, სანამ მონიშნულია, აქვე ჩარჩოშია, მანამ
შემიძლია მოვნიშნო, ზომები შეუცვალო, ან ზომები გავზარდო, უფრო დიდ ზომაზე გავაკეთო და ფერიც თქვათ შეუცვალო, სხვა ფერი ავიღო თუ მინდა ფერებიდან ჩავასხა. Აქედან გამოსვლა შესაძლებელია ცარიელ არეზე ერთხელ დაწკაპებით და მოდი ახლა დავხატოთ პატარა ნახატი ავიღოთ. ისევ ავიღოთ ფუნჯი ვთქვათ, მწვანე ფერი ავიღოთ და ყვავილი დავხატოთ ვთქვათ. Აი ესეთი ყვავილი გავაკეთოთ. ძალიან უცებ მოვხატოთ ყვავილი. ახლა ავიღოთ წითელი და ესეთი რაღაცა ყაყაჩოს ფორმები გავაკეთოთ. ესეთი ვთქვათ, ესეთი ცოტა არ მომეწონა ეს მეორე. შემიძლია ან საშლელი დავიხმარო, მაგრამ საშლელზე უფრო უკეთესია თუ დავაბრუნებ უკან მთლიანად ნახატს და კიდევ ხელთავიდან გავაკეთოთ უფრო პატარა, აი ესეთი ყვავილი. ამაში შემიძლია ახლა ფერი ჩავასხა, ისე წითელი ფერი, აი ესე ჩავასხა და პატარა ყაყაჩო შევქმენით, ხო? აქვე მოდი ეს ფიგურებიც განვიხილოთ. მაგალითად, ავიღოთ ფიგურიდან სახლი დავხატოთ, ესეთი სახლი, მაგრამ ხედავთ რომ წითელი ფორმის არის და არ მომწონს. შემიძლია ეს ფერები შევცვალო, სანამ მონიშნულია, გადავირჩიო ფერი და შეიღებება იმ ფერად, რა ფერიც მინდა. სახურავი ავირჩიოთ, მოდი სამკუთხედი სახურავი. მოდი ფერიც ჩავასხათ მასში. ესეთი ფერი ჩავასხათ. ასევე მოდი ეხლა მე აი ამით გავაკეთოთ ფანჯრები, გავაკეთოთ ამ სახლს, ფანჯარა აუღოთ და კარებიც გავაკეთოთ. ესე მარტივად სახლი და დანარჩენი შეგიძლია თქვენ დაამატოთ და მოდი მე შენახვას გავაკეთებ ახლა. შესანახად აი ამ ფაილს ვაწკაპებ, თუ ეს არ გიჩანთ შეგიძლია ჩამოშალოთ და დაამატოთ აქედან ჩართოთ, თუ არა და აი აქ იქნება აუცილებლად, ეს არის შენახვის ღილაკი. ერთხელ დაწკაპებით, გამოვა ესეთი ფანჯარა, აირჩიეთ დესკტოპი, რომ დაინახოთ თქვენი ნახატი. ფაილ ნეიმში დაარქვით სახელი ზაფხული, აუცილებელია სახელის დარქმება. ხედავთ რომ შეინახა PNG გაფართოებით, როგორც თქვით და დავაწკაპოთ save. უკვე ჩვენი დოკუმენტი შენახულია, გამოვთოთ და ვნახოთ სად არის ჩვენი დოკუმენტი. ხედავთ რომ ჩვენი ნახატი შენახულია და გავხსნათ, ორჯერ დაწკაპებით იხსნება ფაილი და რა მინდა აქ გითხრათ. შესაძლებელია რომ გახსნილი თუ კი გინდა დაამატოთ რაიმე, ჩამოშლით აი ამ ველს opens და paints დააწკაპებ და გადადიხართ ისევ სამუშაო რეჟიმში და თქვენ შეგიძლიათ ისევ განაგრძოთ ხატვა და გამურთვის ღილაკს დააწკაპოთ შემდეგ და ისევ შეინახოთ. ან ისევ save-ს დააწკაპოთ და შეინახოთ, ავტომატურად შეინახება. აქვე მინდა ერთი რამეც გითხრათ, რომ თუ კი თქვენ აი ამ ღილაკს დააწკაპებ, დაფა ინსტრუმენტების დაფა დაგემალებათ. ზოგ შემთხვევაში შეიძლება დამალული დაგხვდეთ, როდესაც არასწორად დააწკაპებთ რამეს, ამიტომ არ შეგეშინდეთ. შეგიძლია ჩამოშალოთ ეს მაჩვენებელი და ინსტრუმენტების დაფა დაამატოთ. აბა თქვენი ცით იმუშავეთ, დახატეთ, შექმნით ლამაზი ნახატები და გამომიგზავნეთ ჩვენი დღევანდელი დავალება, შევქმნათ ნახატი ზამთრის შესახებ. გემშვიდობებით, იმედია მოგეწონათ ვიდეო გაკვეთილი, ველოდები შესრულებულ რესურსებს. მადლობა ყურადღებისათვის.